ყველა ის პოზიციური ძალა, რომელიც არ არის პარლამენტში, ადგილობრივ მინდა კიდევ გადაგიხადოთ იმ თანადგომისთვის, იმ გამოხატვისთვის. Да, хედაв ჩვენ რომ ქართული ოცნების თამაში, რომელსაც პატრიოტ ალიანსი ჩაუდგა სათავეში, მე მინდა გოჩა თევდორაძის გამოეხმაურა, რომ შეიძლება ეძახ და ისე ისე ოპოზიციური იქნება საკრებულო, რა თქმა უნდა ეს არის ლაპარი, ძალიან ჩაჩენილის არამედი პრობლემა არ აქვს, ჩვენ მივიღეთ ის, რაც იყო ბორჯომის მოსახლეობის ნება და ხვალ იქნება ეს ფარსი, რომელსაც ჩვენ ყველა დაინახავთ და მინდა მიმართო ბორჯომელებს. ძალიან მაგრები ხართ, მადლობა იმ თანადგომისთვის, მადლობა იმ არჩევანისთვის, რაც გააკეთეთ და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც ეს გაგრძელდება და გავრულდება. რაც შეეხება პატრიოტ ალიანსს, მები და ყველა მიცოდეს, რატო დაიწყო ეს დაპირისპირება. ეს იყო იმ ორი ფრაქციის შექმნა, რომელიც 300 ლარს გაუზოგავს ბორჯომის რაიონს და იმ ხელფასის მატებას, რომელსაც ჩვენ თავაზობთ, იგივეს, რაც თქვა გორის მუნიციპალიტეტში მიიღეს. ისე რომ ეს ზღაპრები რო არ თამაშობ და იგივე გრძელდება, ხვალ დაინახავს ყველა იმ რეალობას, რაც არის და სადაც მოხდა ბორჯომის საკრებულო, რომელიც ცდილობდა მაქსიმალურად გაეტანა ის პრინციპები, რომელიც ჭირდება ჩვენ მოსახლეობას და რომელიც აისახა იმ შედეგებში, რაც იყო 60%, რომელიც მათ მიცეს ბორჯომის ოპოზიციურ ძალებს. კიდევ ერთხელ მადლობა ჩამოგდანებისთვის და მოუსმინოთ პარტიის ლიდერებს და ჩვენთვის. კი ბატონო, ჩვენ ვფიქრობთ, რომ პარტიის წევრებს ვინც ხელი მოაწერეთ ჩვენი საკითხის დაყენებას, ან დავალება ჩილდება მიმენის მისგან მიიღეს. შეიძლება თანხა მოურავის. მაგას ვერ გიქვით, მათ უნდა გითხოთ, იქნება ახალი და გითხოთ. ძუბოსო მეგობრებო. ბორჯომის საკრებულო ოქროს სასუებით ჩაწერა თავისი სახელი ისტორიაში. ოპოზიციურმა საკრებულო. პირველად საქართველოს უახლოეს ისტორიაში. მოხდა, რომ თვითმმართველობამ არ დაუმტკიცა სახელფასო განაცხადი წარმოდგენილი ხელისუფლებას. ეხლა იქ რა რაოდენობა იყო, როგორი იყო, რა ფორმატი იყო, ეს სხვა საკითხია, მაგრამ დაუმორჩილებლობა აჩვენა პირველად საქართველოს ისტორიაში და პრაქტიკულად ეს დეპუტატების ზნეობრივი გმირებია, მიუხედავად პარტიული კუთვნილების თუ სხვა ნიუანსებს. და პირველი შემთხვევა ასევე, რომ საქართველოს პოლიტიკური სპექტრი ერთიანია და ერთ პოზიციაზე დგას საპარლამენტოც და არასაპარლამენტოც. და დღევანდელი ლიდერთა საბჭოს აქ ჩამოსვლა სოლიდარობის გამოსაცხადებლად ამის ჭეშმარიტი დასრულდა. მე მოუწოდებ პატრიოტთა ალიანსის ცენტრალურ ხელმძღვანელობას იფიქრო საქართველოზე და არასაკუთარ ურთიერთობაზე მართლაც ძალასთან. იფიქრონ იმაზე, ხვა ჩვენ შვილებს რა ქვეყანას ჩავაბარებთ და რა მაგალითებს მივცელთ ზნეობისა და წესერებისათვის ბრძოლაში. მე მოუწოდებ ხელისუფლებას ხელი აიღოს ბორჯომის ოპოზიციური საკრებულოს დასჯაზე, საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენებაზე და ერთადერთი ოპოზიციური მუნიციპალური თვითმმართველობის ლიკვიდაციაზე. ამით დააჩქარებ თქვენს ლიკვიდაციას, თქვენს იმპიჩმენტს და თქვენი პოლიტიკური მოღვაწეობის დასასრულს, რომელიც ისედაც დაჩქარებულია და დაგჭირდება ძალიან ცოტა ხელისუფლებაში ყოფნას. ჩვენ ვართ ბორჯომელების გვერდით, ჩვენ ვართ ბორჯომის საკრებულოს გვერდით, ჩვენ ვართ ბორჯომის ოპოზიციური დეპუტაციის გვერდით და მე შემიძლია პირდაპირ განვაცხადო ოფიციალურად, რომ სადაც არ უნდა იყვნენ ბორჯომის ოპოზიციური დეპუტაცია, რომელიც დღეს ასეთ გმირობის მაგალითს იძლევა, ჩვენი პარტიის მხარდაჭერა მათ ყოველთვის ექნებათ, ყველა არჩევნებში და ყველა პოზიციაზე. დარწმუნებული რომ ასე ფიქრობს ყველა სხვადასხვა პარტიაც. დიდი მადლობა და იმედია, რომ ბრძოლას აუცილებლად მოყვება შედეგი და ფიქრობ შედეგი უკვე მოხვა. ბორჯომში განვითარებულ მოვლენებს თემა ქვეყანამ ნახა, რა ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე. ხელისუფლება, რომელიც ყიდებოდა უფასო ფულს, დაეძგერა ბიუჯეტს იმისათვის, რომ მაქსიმალურად აიღოს უგერამ წასავლები. აი ეს კიდევ ერთი ნახა ეს საქართველოს ბადოლობა. ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები განვითარდა ბორჯომში. ბორჯომმა ჩაუყარა საფუძველი იმას, რომ თუ როგორ შეიძლება ოპოზიციურმა ერთობამ მოიპოვოს ხელისუფლება, თუ როგორ შეიძლება ოპოზიციურმა ერთობამ დაბლოკოს ის სახელმწიფო ქმედებები, რომელიც კეთილდღეობისთვის, მათი პირადი კეთილდღეობისთვის შეიძლება იყოს მიმართული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხვალ ეს ერთობა შენარჩუნებული იყოს და დარჩეს
პატრონიზადა საკრებულოს თავმჯდომარედ და გაგრძელდეთ ეს ყველაფერი. ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე გამოვლინდეს თუ ვინ და როგორ მოქმედებს ხელისუფლება ამ ოპოზიციური ერთობის წინააღმდეგ და თუ მისი ხელებით მოქმედებს, ამ ეს ხოლმე ნათელი გახდება ყველაფერი. და ჩვენ ასახად უნდა გითხრათ, ლიდერთა საბჭო ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ სამართლებრივი ბრძოლა გაგრძელდეს საკრებულოს თავმჯდომარის უსამართლო გადაყენებით, რომელიც შეიძლება განხორციელდეს ხვალე ივე ძალოვანი სტრუქტურების მონაწილეობით თუ სხვაქმედებით, რასაც ისინი აპირებენ და ვხედავთ ჩვენ, რომ ოპოზიციური ერთობის წინააღმდეგ სპეცრაზმელებიც კი შემოყავთ ბორჯომში, ამიტომ სამართლებრივი ბრძოლა აუცილებლად გაგრძელდება და ფაქტი ერთია, ბორჯომმა ჩაუყარა ბორჯომის მოსახლეობა და ბორჯომის საკრებულოს წევრებმა ოპოზიციური ერთიანობას და მის ეს მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება შეცვალო ხელისუფლება ადგილებს. დიდი მადლობა იმისათვის, რომ ეს ბორჯომის მოსახლეობამ გააკეთა.